შეგვძინა ირაკლი შენმა და ჩვენმა ჭაღარამ ყველაფრის დაკვირვებით სურათი არის ასეთი, როდესაც ჩვენ ბევრი მკითხაობაც აღარ გვჭირდება. აი, საკმარისია უყურო ამ სიუჟეტს, მოусმინო რაღაც ფაქტები დაალაგო ერთად ფლიანობაში, ზუსტად ვიცით რუსებს რა უნდათ. რა უნდათ 2024 წლის არჩევნების შედეგად, ბიძინა წინას არ გამოვიდა და თქვა, რომ ამას ვიზავ, ამისთვის გვჭირდება საკონსტიტუციო უმრავლესობა და ასე შემდეგ, ის არ გამოვიდა. ნუ ახლა ცდილობს დაგვიანებით, მაგრამ იგივე ვალდებულებების შესრულებას და რუსები ძალიან ამ ვალდებულებების შესრულებას იქიდან წაუკარნახებენ ხოლმე, რომ აი ცოტა მარცხნივ, ხა ცოტა მარჯვნივ და ასე შემდეგ. ამას ყველაფერს უყურებთ, ვიცით და მიუხედავად ამისა გვიჭირს კონცენტრირება მთავარზე და მობილიზება. არა და საფრთხე ახლა უკვე მართლა ძალიან ახლოს არის. მიუხედავად ამისა, რამდენად სწორად მიგაჩნდა ეს კითხვაც უკვე ზედმეტია, იმიტომ რომ ამავე სტუდიაში შენ გამოთქვავავდი შენ სკეპსის 4 ოქტომბრის დიდგორის ბრძოლად გამოცხადებასთან დაკავშირებით. საერთოდ რა გაკვეთილები უნდა გამოვიტანოთ ახლა უკვე 4 ოქტომბრის მოვლენიდან და ამ საფრთხეების გათვალისწინებით პოლიტიკური პროცესი როგორ უნდა ჩამოყალიბდეს და გამვითარდეს. მადლობა მოწვევისთვის. ხო, ნუ გაკვეთილები, რა ვიცი, მე ვიმაჩა რომ ადრეც უნდა ვცოდნოდა ის რომ ისტორიკოსი ვარ და ისტორიას რო გადახედოთ, წინასწარ გამოცხადებული რევოლუციები არ არსებობს. რევოლუციას მოვლენას რა ქვია, იმას ისტორია არ ქვევს. ახლა სახელმწიფო გადატრიალება და ერქვა თუ რევოლუცია, ეს არის გამარჯვებაზე დამოკიდებული, ვინც მარჯვებს იმის მიხედვით. დაწერს მე იმ ისტორიას. ამიტომ ჩემი აზრით მოდი შევეშვათ იმაზე ლაპარაკს რაც იყო, იმიტომ რომ ხა ყველაზე ისეთი საქმე არის ხვების როლა იმ ადამიანებზე ვის დაჭერილია. ხო, მე ერთადერთი კითხვა მაქვს, სულ ყაველაშვილისგან რაუნდობა და რის გასაღებს ელოდებოდნენ იმისგან, იმიტომ რომ ყაველაშვილი ჩვენი კონსტიტუციითაც კი არაფერი არ ემორჩილება. ანუ მინისტრო დაურეკო შეიძლება ტელეფონი არ აიღოს და პრობლემა არ იქნება. ამიტომ ჩემი აზრით ბევრი შეცდომა იყო, მაგრამ მთავარი შეცდომა რაც ხდება, აი სულ მახსენდება ერთი რამე 90-იან წლებში ახალგაზრდა პოლიტიკოსებს ბევრ ტრეინინგებს უტარებდნენ უცხოელებიდან. სხვადასხვა ყველა პარტიის წარმომადგენლები შეკრიბეს და მიმართეს მას, რომ დაეწერათ რა არის მათი აზრით მთავარი მოთხოვნები, რითაც ისინი უნდა მივიდნენ მოსახლეობაზე. მათ დაწერეს. მე ამერიკელებმა ამოიღეს გამოკითხვების შედეგები, ბოლო რამდენიმე გამოკითხვის შედეგები და ანახეს რა არის მოქალაქეების მოსაზრება, მათთვის რა არის მთავარი. აცილება იყო 90%. პოლიტიკოსების ნაზრშურს და მოქალაქეების ნაზრშურს. ჩვენი მთავარი პრობლემა დღეს მე ვიმაჩნი არის არა ის, რაც ხელისუფლება გასაგებია. ქვეყანაში სანამ არ იქნება პოლიტიკური ძალა, რომელსაც ექნება ავტორიტეტი და რომელიც იმედს გააჩენს, ხელისუფლება არ შეიცვლება. აი ყველა არჩევნები, ყველა გამოკითხვა გეუბნება 60-დან 70%-მდე არის უკმაყოფილო ხელისუფლებით. ოპოზიციის მომხრე არის 30-35%. ანუ შენ მოქალაქეების უკმაყოფილების ნახევრის გენერირებას ვერ ახდენს. ეს არის ივანიშვილის გამარჯვების ფორმულა და არა მისი გენიოს, აგერ უნდა 100 და ვერ მიიღო მიუხედავად იმისა, რომ უზარმაზარი გაყალბება ჩაიდო. თავარი რაც არის გასაკეთებელი. შევეშვათ უნდა სისულელეებს. აი არ შეიძლება როცა ბიჭო აი ხელისუფლება თუ მას არ ეთანხმები გეძახის ნაცს. თუ საწინააღმდეგო ასიძახის დიპსტეიტის აგენტი ხარ, თუ ჟურნალისტი არასასურველ კითხვას უსვამს ხართ მონები ოპოზიციის. აქეთ რა ხდება, თუ არ ეთანხმები ხარ კოცი, თუ წინააღმდეგობას უწევ და არ ეთანხმები იდეებში და ალტერნატიული აზრებით გამოდიხარ, ხარ პუტინის მონადაბი ძინაზებრა და თუ ჟურნალისტი ხარ და ღმერთმა დაიფარო არასასურველი შეკითხვა დასვი, ხარ ესე იგი ყველაზე კაი შემთხვევაში ლატენტური კოცი. არ შეიძლება ოპოზიციაში იყოს ასეთი დამოკიდებულება ერთმანეთის მიმართ რაც არის. ხმათეს ლაპარაკობდა, ხო? კინკლაობა ეგოების, აქ კინკლაობას და ეგოების დატოლებაზე აღარ არის საუბარი. ჩვენ ხო მოდი ყველაფერს თავი საზოგადოებიდან შეხედე, ხო? თუ სოციალური ბაზა ოპოზიციის არ გაიზარდა, ანუ ამოცანა ის კი არ არის, რომ ივანიშვილის ხარდაჭერაში ოპოზიციის ხარდაჭერა უნდა გაიზარდოს. თუ გინდა რომ აჭობო,
თუ არა და ვერ ვაჯობებთ. აი ეს არის მარტივად ყველამ უნდა გაიგოს ოპოზიციამ თუ არ გაზარდა თავისი მომხრეების რიცხვი გინდა ქუჩით გინდა არჩევნებით რა მნიშვნელობა აქვს არაფერი არ შეიცვლება ქვეყანაში თან მიმაჩნია თავს ვიტყუებთ არ შეიძლება აი უცხოელებთან წახვიდეთ და უთხრა აი კალაძე არალეგიტიმურია რატო იცი რა 20%-მა აირჩია მარტო ლონდონის მერი არის 17% არჩეული სადიხანი 18% არის იქაური მოქალაქეების პარიზის მერი არჩეული ადგილობრივ არჩევნებში ცოტა მოდის ხალხი ეს არ არის მაჩვენებელი ანუ როდესაც ხელისუფლება მაბოლებს შენ აქიდან მეც ნუ მობოლებ რა იმ უცხოელებთანაც ჭკვიანური მუშაობაა თორე ვიცი ისე უცხოელებსგან ვიცი ჩადიოდნენ ამერიკელებს ეუბნებოდნენ რომ რას ლაპარაკობს ბიძინა ელაპარაკებოდნენ იმას რაღაცას ლაპარაკობთ ამათი პოლიტიკური ენა იყო აღებული ტრამპის მემარჯვენეებიდან და ბოლოს დასკვნას ეუბნებოდნენ ამერიკელებს რომ აი ამიტომ არის რუსეთის აგენტი და ისინი გიждდებოდნენ ვიდრე თვითონ იგივეს ალაპარაკებოდნენ ამერიკელი რესპუბლიკელები თავის ხალხს ყველაზე ცუდი რაც არის და რაც უნდა მოვიშოროთ ოპოზიციამ განსაკუთრებით ყველა განსხვავებულაზე აგენტის სახელი იმიტომ რომ ეს არის მთავარი რაც საქსავს დღეს საზოგადოებას და დაგსაქსული საზოგადოება არის ის რაც სჭირდება ხელისუფლებას. ირაკლი მოდი ერთ კითხვას დაგისვავ და აი ამ კითხვაზე პასუხი იყო ჩვენი საუბრის მეორე ნაწილი. ბევრი რაც ჩამოთვალე შემიძლია გიერა დაგითანხმები. თუმცა კრიტიკულად თუ შევხედავთ მათ შორის შენს თეზისებს. შეგვიძლია ვთქვათ რომ ავტორიტარულ ქვეყანაში ოპოზიციის მიერ დაშვებული შეცდომები კი არა სისუსტე უფრო ნორმალურია ვიდრე პირიქით რომ ძლიერად იყოს ოპოზიცია წარმოდგენილი. მაგრამ იმისთვის რომ ახალი პოლიტიკური პროცესი ფორმირდეს რაღაცა სუბიექტებს შორის ერთი დიდი შეთანხმება უნდა იყოს ფუნდამენტურ საკითხებზე. მე მაგალითად მიმაჩნია რომ იმ წერტილში რომელშიც ახლა უკვე მოვედით ბოლო წლების განმავლობაში ეს მარტო ჩვენი საზოგადოების ძალისხმევის ნაკლეობის ბრალი არ არის მათ შორის დასავლეთის წაპროება წლების განმავლობაში ქვეყნის შიგნით დაქტორების ესე ვთქვათ შემგუებლობის ხარისხი თორე რა უნდა ხა ბიზნა ივანიშვილი რასაც ამბობდა წლების წინ მე აკეთებდა იმას უბრალოდ სერიოზულად არ აღიქვავდა რაღაც დიდი ნაწილი ამ საზოგადოების რაც იყო დიდი შეცდომა მაგრამ ერთმანეთის ხელის გაშვებას რო შევეშვათ მოვედით ამ წერტილში როდესაც აი თუნდაც სოციალური ბაზის გაფართოვება საზოგადოების დიდი ნაწილისთვის რომელიც ახლა პოლიტიკური პროცესში აქტიურად არ არის ჩართული იმიტომ რომ თავის თემებს ვერ ხედავს აქტიურად და მარტო ბიზნა რუსიას გამო არ გამოდის ასე ვთქვათ ქუჩაში ხო თუმცა ძალიან ბევრი გამოდის ამისთვის უბრალოდ ის საკმარისი არ არის და აი ამ ტიპის ელექტორალურ მიზნებზე სწორება შეიძლება შედეგიანი კვლავ არ აღმოჩნდეს თუნდაც მომავალ მარტო ეს არა ხო მე მგონია რომ ამ ეტაპზე და ამიტომაც ვიყავი 4 ოქტომბრის გენერალურ ბრძოლად გამოცხადების წინააღმდეგი არ არის ეს ხა უცხო ჩვენი ტელემაყურებლისთვის მანამდეც ვსაუბრობდი ამის თაობაზე არაერთხელ რომ ჩვენი ქვეყნის შიგნით არსებული რესურსები საზოგადოების ამ ტიპის ხელისუფლებასთან დასაპირისპირებლად რომელიც თლიანად ძალადობრივ სისტემაზე დგას მიმაჩნია რომ არ არის საკმარისი გეტყვები ამ თუ ამაზე რაღაც შეთანხმება მოხდება რაღაც ნაწილის ეს მაშინ ნიშნავს იმას რომ რა არის ის დამატებითი კომპონენტები გეოპოლიტიკური დინამიკა უკრაინის მიერ მნიშვნელოვანი წარმატების მიღწევა რუსეთის პოზიციების კვეთრი შესუსტება შეიძლება ხა მოსკოვი არ ჩაბარდეს უკრაინას ამას არ გულისხმობ და ასეთ რაღაცებს მაგრამ მე მაინც მგონია რომ ამასთან უფრო ვართ ჩვენ დაკავშირებულები რაც ოდნავადაც არ ამცირებს ქვეყნის შიგნით წინააღმდეგობის რესურსის მუდმივ მობილიზებას და ასე შემდეგ მაგრამ მე მგონია რომ აი ამ ხრივ სიმტკიცეზე რა წინა სიუჟეტში იყო გამძლეობაზე უნდა კეთებოდეს ახლა აქცენტი ერთმანეთის თანადგომაზე დემოკრატიული რესურსის ქვეყანაში შენარჩუნებაზე იმიტომ რომ იმათმაც ღია და პირდაპირ გითხრეს რა არის მიზანი მიზანი არის დააკვირდით აი კობახიძე ხშირად იმეორებსა სისტემურად და მეთოდურად რუსთაველის გამზირზე აქციაზეა უფრო ლაპარაკი მაგრამ ეს ყველას გვეხება სისტემურად და მეთოდურად ანუ ტელევიზიებთან მიმართებებს ანუ მე აქ სპეცნაზი არ შემომივარდება სისტემურად და მეთოდურად კი მაგალითად დაფინანსებაში მიმცირდება
იგივე რუსთაველზე სისტემურად და მეთოდურად იმ ჯგუფების შერჩევა, მაწინაამდე ტრავლა რასაც ქვია, ხო, გამორჩეული ფიგურების დასუსტება, მათი შეურაცხყოფა, სამართლებრივი ფინანსური სხვადასხვა ბერკეტების, ანუ ისინიც არ გაჩერდებიან, უბრალოდ ამოცანა უნდა იყოს აი ამ რესურსების გაერთიანება, რომ ეს ქვეყანა არ დაიცალოს დემოკრატიული რესურსისგან, ამ ქვეყნის მომავლისგან ფაქტობრივად. ყველაზე პროფესიონალური, ყველაზე ღირსეული ნაწილისგან ამ საზოგადოების. აი თუ ამაზე რაღაცა ტიპის, შეთანხმება თუ არა ყოველ შემთხვევაში საუბარი შედგება, მერე სტრატეგიის ჩამოყალიბება უფრო ადეკვატური იქნება. ცოტა გრძად გამომივიდა მაყურებელსაც ბოდიშს ვხვდები. არა, გიორგი, ზუსტად სინამდვილეში ერთ და იგივეს ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ როდესაც საუბრობ, რომ აი შიდა ეს ურთიერთობები რაღაც დონეზე უნდა დარეგულირდეს, ხელისუფლება დაგსაქსვაზე მუშაობს. ყველას გვესმის, ხო? მაგრამ მაშინ ერთმანეთს დედას რატო ვაგინებთ? ყველა განსხვავებულაზე, ერთმანეთს აგენტებს რატო ეძახით ყველაფერზე, ხო? ანუ ძალაუნებურად ან ხელისუფლების სასარგებლო იდიოტის როლში გამოდიხარ, როდესაც ოპოზიცია შორის არის ასეთი ურთიერთობა. იცი რა, შეიძლება რაღაცა პაქტი დაიდოს, რა, რომ აი რაღაცა ქცევის წესები, არ ვიცი. მაგრამ იმისათვის, რომ საზოგადოებამ ამ ოპოზიციის ირწმუნოს, ის ვერ ირწმუნებს იმ ხალხის, რომელიც დგანან იძახიან, რომ საერთო მიზნები აქვს და მე მეორე წუთში ერთმანეთს აგინებენ და ლანძღავენ, ხო? ოპოზიცია ბოლოს უნდა დაფიქრდეს, კაცო, თემები არის შესაძლებელი, გიორგი, რა. არ ვამბობ, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის სავიზო რეჟიმის შეჩერება. მაგრამ მოდი შეხედე. 22%-მა ისარგებლა საქართველოში სავიზო რეჟიმით. 78%-მა, იმიტომ ხო არის ისარგებლა, რომ არ უნდა დაწესვლა. იმიტომ რომ შესაძლებლობა არ აქვს. შენ ეს 78% უუნები ფაქტობრივად იბრძოლი იმისათვის, რადგან ეს კაცი ფიქრობს, რომ ჩემთვის ამას მნიშვნელობა მე ისედაც არ მაქვს ამისი შანსი. და ხვალაც არ მექნება ამისი შანსი თუ ეს გაგრძელთ. იმ 78%-ს იმაზე უნდა ესაუბრო პირველ რიგში იმ 22%-ში როგორ მოხდეს თავისი შეაძლებლობით. აი ბოლო 4 წლის განმავლობაში შენ თემატიკა აიღე, რაცაც არის საუბარი, მე ავიღოთ ყველა გამოკითხვა, ისევ შენ პირველ ნათქვამს ვუბრუნდები, რაც არის ჩატარებული და ვნახოთ რამოდენად დიდი განსხვავება არის იმაში, რაც საზოგადოებას აწუხებს და იმაში, რასაც მას პოლიტიკოსები. ფაქტობრივად საქართველოში პოლიტიკოსები გამოხატავენ არა ხალხის ინტერესებს, არამედ ხალხს ცდილობენ დაუმტკიცონ, რასაც ისინი ფიქრობენ, ის არის მთავარი და იბჭო ეს კაცი ზის სოფელში და რა ევრო უვიზოზე ლაპარაკები საჭმელი არა აქვს, ბავშვ-სკოლაში ვერ უშვებს, სიგნალს ვერ ყიდულობს, სტანსაცმელი არა აქვს და თუ შენ ამაზე არ დაელაპარაკე, მაკიდან უნდა გახვიდე იმ ევროპის უპირატესობას. რა თქმა უნდა, იმ კაცმა უნდა დაინახოს, რომ ეს ისეთ რაღაცას პირდება, რომ ჩემთვის ამ უვიზოსაც აზრი ექნება. თორე შეხედე რა უცნაური ქვეყანა ვართ, ხო? სადა აქ ხელისუფლებას ყველაზე დაბალი მხარდაჭერა ყველა არჩევნებს. თბილისში და ბათუმში. ყველაზე მაღალი ცხოვრების დონე სადაც არის. სადა აქ ყველაზე მაღალი მხარდაჭერა, სადაც ყველაზე დაბალი ცხოვრების დონეა. რატომ? იმიტომ რომ ყველაზე დაბალი ცხოვრების დონე სადაც არის, იქ სოციალურ დახმარებებზე არის დამოკიდებულების ხარისხი უმეტია. ანუ შენ ეს გამოსასწორებელი და ამ ადამიანებთან ერთი მესიჯი არ აქვს. ერთ-ერთი მესიჯი რაც გავუშვათ ხელისუფლებამ 300 ლარიანი დახმარება შემოიღო და რომელიც რამდენიმე 100,000 კაცია, ოპოზიცია გამოვიდა და თქვა, რომ ამას მოვალ თუ არა მოხსნით. რასიზმდა ის რამდენიმე 100,000, ის 300 ლარი მისთვის მნიშვნელოვანია, ეს არის თქვილი, ეს არის ზეთი, ეს არის კომუნალურები მოხსნილი პრობლემა. ამიტომ ერთი მხრივ პაქტი უნდა დადო მართლა რომ ერთმანეთის გინებას თავი გაანებო და მეორე მხრივ უნდა გადაიხედოს პოლიტიკა, ანუ ადეკვატურები უნდა გახდნენ მოსახლეობის მოთხოვნის. არ შეიძლება თუ ჩვენ იმ მოსახლეობაზე არ გავედით, რომელიც უკმაყოფილოა, იქიდან ნაწილი მიდიდა ხელისუფლებას ძლოს, ხანს იმიტომ რომ ფიქრობს, რომ იცი რა, ესენი მაინც მომსვლელები არ არიან. და მე რატო გავიფუჭო საქმე? ალტერნატივა და ამ ალტერნატივის მიერ ძალის გამოსხივება. ეგ არის. ყოველწლის საქართველოს ყველა ვერასდროს ვერ გაერთიანდება. დიახ. მაგრამ ვინც ამ ლიდერები უნდა გამოჩნდნენ. საფრთხეს ხედავს? თუ არ იქნა ძლიერი ალტერნატივა, რომელსაც ექნება ავტორიტეტი, არაფერი არ გამოვა. თუ ეს შეიქმნა, გარწმუნებთ რომ ეხლა მე ხო იმ 60%-ზე ვლაპარაკობ.
რომელიც აქით არის და არ მოსვას ხელი, ის 40%-ს გაიშლებ. იმ 40%-ში უამრავი ხალხია და ისეთი. პირიქითაც არის, ვინც ახლა რაღაცა მიზეზების გამო ქართულ ოცნებას ხმას აძლევს, ხო, მაგაზე ვიძახი. ეგ ხალხი თუ კი ძალას დაინახავს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ის ჩვეულებრივი კონფორმისტი ხმას აძლევს, იმიტომ რომ ცვლილება მაინც არ იქნება და რატო გავიფუჭოს აქ. ირაკლი, დიდი მადლობა.